მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს ჩვენ გავხსნით Clan Chests Clash Royale-ში, რა თქმა უნდა. როგორც იცით, ეს არის ჩემი კლანი, ძალიან ბევრმა ადამიანმა დატოვა, იმიტომ რომ ვერ შეაგროვეს საკმარისი თასები Clan Chests-ში. ვისაც 10-ზე ნაკლები crown-ი ქონდა, ავტომატურად გავკიკე, დავაქვეითე და ასე შემდეგ. იმედია შემოხვალთ აქტიურები და მოკლედ აბა თქვენიცით ეს super magical-ი და ეს გმირი რომელიც წინაზე ამომივიდა, იმედია მეორე level-ზე გადავიყართ, ნუ ამის ოცნებაც კარგია და დავიწყოთ clan chest-ის გახსნა. 1620 gold-ი, 2 furnace-ი, 3 barbarian hat-ი, ძალიან ცოტა რაოდენობები ამოვიდა. 5 better rami, 45 eld barbarianები, 17. ეხა თუ ძალიან ბევრი epic-ი არ ამოვა. Ну, სამწუხაროდ არ ამოვიდა ამ clan chest-ში legendary, მაგრამ აუცილებლად გავხსნი შემდეგ account-ზე clan chests და იმედია იქ მაინც ამოვა. როგორც ვთქვით, 3 account-ი მაქვს. და იმედია ერთ-ერთში მაინც ამოვა. ასევე მინდა იყოთ ყურადღებით, დავპოსტავ Facebook ჯგუფში, page-ზე და სტრიმებზეც დავგეგმავ ტურნირებს. როგორც ხედავთ, 5000 ჯემი მაქვს და ახლა კი გავაგრძელოთ Clan Chest-ის შემდეგ account-ზე გახსნა. იმ account-ზე გახსნის შემდეგ აქ გადმოვალ და შემოგთავაზებთ Mega Knight-ით რამოდენიმე live შეტევას, დამელოდეთ 2 წამით. ესეც ჩემი მესამე account-ი, მეორე account-ზე გამოვტოვე. როგორც ვთქვით, ის სხვა კლანში მაქვს, ჩემი მეგობრების კლანი არის და იქ 9 level-ზეა ჯერჯერობით Clan Chest-ი. იმედია შემდეგ ვიდეოში ისიც მოხდება. ან ცოტას დავიცდი და შეიძლება ამ ვიდეოშიც ჩავსვა. ეს კი free chest-ები თქვენთვის. აქ თამაშობ ჰოგის დეკით, ვითხოვ ელიტ ბარბარიანებს, 11 level-ზე მყავს, ცუდი დეკი არ არის, შეგიძლიათ ცადოთ. და მოდით გავხსნათ Clan Chest-ი, 1620 gold-ი, 1 გიგანტი, ძალიან ცუდი არის, ასეთი ცოტა rare card-ები რო ამოდის. Elixir Collector-ი და პეკა. მოდით ამ account-ზეც შემოგთავაზებთ რამოდენიმე შეტევას, უბრალოდ ერთ შეტევას გავაკეთებ. ნახოთ, ნახოთ. და ამის შემდეგ დავბრუნდებით აუცილებლად. აქ თავარია ლამბერა გადარჩეს. და ჰოგი და ლამბერის კომბოთი შეუტევ. დარეიჯებული ჰოგი, მოწინა აღდეგე პარალიზებულია, აღარ უნდა თამაში. 9 level-ი ჰოგი საკმაოდ ძლიერია და უბრალოდ გავიდა. მოდი აქ. და ნუ თუ ჯერ არ დავნებებულა. არა უშავს. სავარაუდოდ არც გაჭედვია და არც არაფერი. უბრალოდ ინტერესი დაკარგა. შვიდასი არ უნდა იყოს პრობლემა. კაი, გავატანინოთ. და 10 ელექსირზე შეუტევ. So. ასეთი ადვილი მოგება გავაკეთეთ. 3 crown-ი. და პარემეს. ვაიმე, ლეჯენდარი ამოვიდა, ღმერთო ჩემო.
Inferno Dragon-ი არაფერში არ მჭirdება, მაგრამ ახალი ლეგენდარი გაიხსნა ამ აკაუნტზე. საღოლ, საერთოდ არ ველოდებოდი ღმერთო ჩემო. ვაუ, და შევხედოთ, სამწუხაროდ ვერ გამოვიყენებ, მაგრამ ძალიან მაგარია. ვისაც გიყვართ, შეიძლება ესე იგი ამ აკაუნტზე ლავა და ინფერნოს დეკის აწყობაც, პრინცესაც მყავს პრინციპში. და როგორც ვიცით, ეს არის ჩემი მეორე კლანი, რომელსაც ახლა შევხედავთ ჩესტების მიხედვით. აი ესენი დაგვტოვებენ ახლა. შეგიძლიათ დაბალი ლეველის მოთამაშეები შემოხვიდეთ. დაბალი თასების მქონე 10-ზე ნაკლები ვისაც აქვს ავტომატურად დატოვებს სამწუხაროდ. ეს უკვე გაგუშვია. აქ მინიმალური 1400-ია, მოდი ავწიოთ 1600-ზე. ეს კლანიც ცოტა განვითარდეს. 3000 აქვს. აა, მე მგონი არასწორად გავუშვი. არ ვიცი. 53 ადამიანი, 54 ადამიანი. Ну, 6 ადგილი არის დარჩენილი. და ვინც შემოვა ძალიან კარგი იქნება და მოდით გავაკეთოთ ერთი ლაივ შეტევა. იმედია გაგვიმართლებს, ცოტა უკრიდან ვითამაშოთ. ელექსირ კოლექტორით დავიწყებ. კი ბატონო. ცუდია. მარა იმედია ორ ელექსირს გამოიმუშავებს მინიმუმ. მინიმუმ არა, ორს გამოიმუშავებს. მეც ვეღარ გაკაჩავს. კაი, ეს ერთი კიდე გამოიმუშავა. გთხო. კი, ეყოფა ძალა. და აქ უნდა გავაკეთოთ. აა, ცუდია. წავიდა მეგა მინიონი წინ. ძალიან კარგი არის შეტევაში წავალ, თავიც დავიცავი. და ახლა მჭირდება ისრების ელექსირი. ერთი ესროლე. აა, სამწუხაროდ ჰოგი ძალიან ძლიერია. და ნაიტი ძალიან ადვილად უკლავდება. ვაუ, სამი ლეველი აის ვიზარდი დგას. ათი ლეველი ჰოგრაიდერი. იმედია ერთხელ ისვრის. არა. ძალიან ცუდად შემოატრიალა, შეიძლებოდა. მაგრამ ცუდად ითამაშა.
კაი, გასაგებია, აქამდე ტორნადო არ ქონდა გამოყენებული. შვიდმეტი წამი. მე მგონი მოვიგებთ. კი. მოვიგეთ, ძალიან გასახარი არის, ძალიან კარგი არის, კარგი შეტევა გამოვიდა. ტორნადოთი უძლური იყო. და მოდი გავაზიაროთ ეს თამაში. კლანში მოკლედ გელოდებით ყველას ჩემ კლანში. მადლობა ვინც უყურებთ ამ ვიდეოს. მომავალ შეხვედრამდე არ დაგაუწყდეთ გაზიარება, დალაიქება და რა თქმა უნდა დააკომენტარეთ ამოგივიდა თუ არა ლეჯენდარი.